გაგაცნოთ ნინო უმეკაშვილი ადამიანი, რომელმაც ეგრეთ წოდებული საზღვრისპირა სოფელ მეჯვრისხევში ახალგაზრდებისთვის 6 წლის წინ პატარა სახელოსნო და სამკერვალო გახსნა. ამ წლების განმავლობაში ხელოვანმა 200-ზე მეტ ბავშვს ხელსაქმე შეასწავლა და საკუთარი ინტერესის სფერო გაუჩინა. სიუჟეტის მთავარ გმირს სოფელში ყველა იცნობს, რადგან ის ცნობილი მკერავია და ადგილობრივების სტილზეც თავად ზრუნავს. უფრო მეტს გვანცე ჩარგაზია და გიორგი კოკაია მოგვიყვებიან სიუჟეტში. ამ ავარიული შენობის ღია ფანჯრიდან თვალებანთებული ბავშვები ნინო მასწავლებელს ელოდებიან. ადამიანს, რომელმაც ეგრეთ წოდებულ საზღვრისპირა სოფელ მეჯვრისხევში 6 წლის წინ ახალგაზრდებისთვის სასწავლებელი გახსნა. ნინო უმეკაშვილს ხელოვნება ბავშვობიდანვე განსაკუთრებულად იტაცებდა. მისი მიზანი იყო, რომ ყველა ხელსაქმე, რომელიც კარგად გამოსდიოდა, ცხოვრების განუყოფელ საქმიანობად გაიხადა. ოცნება წლების შემდეგ, თუმცა მაინც აუხდა. ამორტიზებული შენობის მეორე სართულზე სიძველისაგან ფერდაკარგულ ორ ოთახში ნინომ პატარა სახელოსნო და სამკერვალო გახსნა. ბავშვების ოცნება ავისრულე და ეს ბავშვების პატარა სკოლა გავხსენი. ჩემს სიხარულს საზღვარი არ ჰქონდა, რა ვიცი, დიდი ხანის ბავშვით მიხარობდა, რომ ასეთ საქმეს ვაკეთებდი. მოვიდნენ პირველი მოსწავლეები, ერთად მუშაობდით, ვქნიდით რაღაც სურათებს, თექით ნახატებს, ყერავდით თოჯინის კაბებს. ნინომ ამ წლების განმავლობაში გამყოფ ხასთან ცხოვრებ. 200-ზე მეტ ბავშვს ხელსაქმე შეასწავლა. ახლა 30-მდე ახალგაზრდა. აქ ხატვას, კერვას, თექაზე მუშაობასა და ხეზე კვეთას სწავლობს. ხელოვან მასწავლებელთან ადგილობრივების გარდა მოსწავლეები მეზობელი სოფლებიდანაც დადიან. ძალიან ბევრი ბავშვები მოდიან, მარტო მეჯვრისხეველები არ არიან, დადიან სხვადასხვა სოფლებიდან და მე მონაწილეობ ხოლმე ბაზრობებზე და დიდი მონდომებით ვემზადებით ხოლმე, რომ ახალ-ახალი ნამუშევრები გამოვფინოთ. მეჯვრისხევში ცხოვრება საკმაოდ რთულია. როგორც ნინო გვიყვება, სასწავლებელი და სამკერვალო, იმიტომ გახსნა, რომ ახალგაზრდებისთვის ინტერესის სფერო გაიჩინა და სოფელი არ დაეტოვებინათ. ხელოვანმა საკუთარი ცხოვრებაც გაიფერა და ასევე ადგილობრივ ბავშვებს მისცა შესაძლებლობა მათთვის საინტერესო ხელსაქმე შეესწავლათ. გადავწყვიტე, იმიტომ რომ ეს არის ბუფერული ზონა, არის უმუშევრობა და მინდოდა რომ ბავშვები ამ სოფლიდან არ წასულიყვნენ და სხვაგან არ ეძიათ სამუშაო, სამსახური და სხვაგან არ ეცხოვრათ. და მართლაც დადიან, სწავლობენ ჭრაკერვას, ხატვას, ხეზიჭრას, თექას. დაინტერესდნენ ხელოვნებით ეს ბავშვები. ძალიან საყვარლები არიან და მე უმაგათოდ არ შემიძლია. მიხარია ყოველი დღის გათენება, რომ ჩემ მოსწავლებს უნდა შევხვდე. ამ სახელოსნო ცხოვრება გამიფერა და რომ იტყვიან, აი მართლა აზრი არ ექნებოდა ცხოვრებას ამის გარეშე. ნინო უმეკაშვილის სახელი მეჯვრისხევში ყველა მეცის. ის სოფლის ცნობილი მკერავიცა. ორი დღე ბავშვებს ვასწავლი, შაბათი კვირა ბავშვებისა, დანარჩენი 5 დღე მკერავ. მკერავ ამ სოფლისთვის და მარტო ამ სოფლისთვის არა. კაბებს, ჩოხებს, შავლებს, კაბა კოსტუმებსაც ვკერავ. ნინოს მიზანი სკოლის გახსნა და სამკერვალოს გაფართოება, სადაც ის მეჯვრისხევალ ქალებს დაასაქმებს და საკუთარ შემოსავლის წყაროს გაუჩენს. თუმცა ამბობს, რომ ხარდაჭერის გარეშე სამომავლო გეგმას მხოლოდ საკუთარი ძალებით ვერ განახორციელებს.